ფათმში დღეს 4 ტყუპი დაიბადა. ახალშობილები სამედიცინო კლინიკა მედინაში გაჩნდნენ რვაწლიანი მოლოდინის შემდეგ 4 შვილი ერთდროულად ოტოლაძეების ოჯახს შეეძინა. 26 კვირიანი ახალშობილები 700 გრამამდე იწონიან, მათგან 3 გოგონა და 1 ვაჟია. ახალშობილები საკეისრო კვეთის შედეგად დილის 11 საათზე დაიბადნენ. ისინი ინკუბატორში არიან მოთავსებული, თუმცა მათი ჯანმრთელობის მდგომარეობა დამაკმაყოფილებელია. რაც შეეხება დედას, მისი მდგომარეობა შედარებით რთულია, თუმცა ექიმები იმედს გამოთქვამენ, რომ უახლოეს ხანში გამოჯანმრთელდება. როგორც ექიმი ჯუმბერ უნგიაძე აცხადებს, მის 38 წლიან პრაქტიკაში 4 ტყუპი უკვე მეორე შემთხვევაა. ახარებული ვარ და ემოცია წარმოუდგენელი. ნამდვილად ვერ გამოვხადა, ყველას დიდი მადლობა მინდა ვუთხრა. ახალშობილები დაიბადნენ 3 გოგონა 1 ბიჭი სხეულის მასით 600-დან 900 გრამამდე. ამასთან ერთად მინდა გითხრათ, რომ ოპერაციამ კარგად ჩაიარა, მიუხედავად იმისა, რომ საერთო მდგომარეობა იყო საკმაოდ მძიმე. ჩვენ გვაქვს ახალშობილთა რეანიმაცია, სადაც მოხდება ამ ბავშვების გამოსთან. 4 პირველი შემთხვევა ჩვენ კლინიკაში. ცოტა ძიმე არიან, მაგრამ იმედი გვაქვს, რომ ყველაფერი კარგად იქნება. არიან სუნთქვის აპარატის ქვეშ. დედას მდგომარეობა სტაბილურია.